საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ბერშუეთიდან დღეს დილით ორი მწყემსი უკანონოდ დააკავეს. ოჯახის წევრების ინფორმაციით 75 წლის მურად ჯავახიშვილის და 40 წლის ივანეს სეხნიაშვილის დაკავება ქართული მხარის კონტროლირებად ტერიტორიაზე იმ დროს მოხდა, როდესაც ისინი მსხვილფეხა პირუტყ მწყემსავდნენ. შეიარაღებულმა ოკუპანტებმა მწყემსები ძალისმიერი ქმედებებით ოკუპირებული ტერიტორიის მიმართულებით წაიყვანეს. გატაცებულების ოჯახის წევრებს ცხინვალიდან ამ დრომდე არავინ დაჰკავშირებიათ. ბავში გავიდა საქონელი გარეკა და მე დავინახე აგრა იქ იყვნენ ეგ საქონელი. ვათვარელებ ხოლმე. ხო და მე აქ ვიღაცები მე არ მეუბნებოდნენ. და მითხრეს, რომ დადიოდნენ, მე მითხრეს, ეს აბაჟა წაიყვანეთ ნუგეშინიან თუ. წყევსავდნენ, უდგნენ იქით მხრიდან რომ არ წასულიყო საქონელი და უკანა მხრიდან მისულან ძაღლით და რავი, სამნი ყოფილან ეს მესაზღვრეები რუსები. წაიყვანეს აქეთ წინაგრის მიმართულებით, ხდულეთის, რავი, მან დააქტ ბაზა და მან დარი მაგათის. და რავი, როგორც ხდება ხოლმე, ჯერ იქ ჩაყავთ და მერე მანდიდან ცხინვალში მიყავთ. ბერშუეთის საოკუპაციო ხაზის მოსაზღვრე სოფელია. აქედან ხშირია ადგილობრივების უკანონოდ გატაცების შემთხვევები. ოკუპანტები პირობით საზღვარს თითქმის ყოველდღიურად თავად არღვევენ და აქაურებს საკუთარი ბაღებიდან და საძოვრებიდან იტაცებენ. ამერ თვეში მოხდა ორი გატაცება. ერთი მოხდა სოფელ ბერშუეთში, ერთი სოფელ კირბალში. ისე წელიწადში 4-5 შემთხვევა არის ხოლმე. გატაცებულების ოჯახები დღეს გორის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მოინახულა. დავით ონიაშვილი ბერშუეთში არსებულ ვითარებას ადგილზე გაეცნო. მისი განცხადებით მომხდარის შესახებ შესაბამისი უწყებები საქმის კურსში არიან და ჯავახიშვილის და სეხნიაშვილის გასათავისუფლებლად ოსურ მხარესთან მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს. ჩვენი მხარის კონტროლებად ტერიტორიიდან გაყვანილი იქნა ორი მოქალაქე. ამჟამად ყველა ის უწყება, რომელიც ამ პროცესში შეიძლება ჩართულ იქნას, უკვე ჩაყენებულია საქმის კურსში და მიმდინარეობს ღონისძიებები, რაც შეიძლება დროულად დაუბრუნდნენ ოჯახებს. გავრცელებული ინფორმაციით დღეს დილით გატაცებული მურად ჯავახიშვილი და ივანეს სეხნიაშვილი ოკუპანტებმა ცხინვალში უკვე გადაიყვანეს. მათ გასათავისუფლებლად ოსურ მხარესთან მოლაპარაკებებს შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტი აწარმოებს. მამაკაცების გათავისუფლება სავარაუდოდ რამდენიმე დღეში მოხდება, მას შემდეგ რაც ოჯახები საჯარიმო თანხის 2200 რუსული რუბლის გადახდა შეძლებენ.